ხო, ხო. არის ხო? მიგონ მიკროფონი. სად ვიყურები კამერაში? არა, მე მიყურეთ. არის. წავიდა. დღის განმავლობაში ათასობით ფრინველი გავდივარა დავალებაზე. ჩვენი მთავარი ფუნქცია არის მინიშნების მიცემა. ვაფრთხილებთ მეგობრებო, შესაძლოა გაგიმართლოთ. ხო, რა თქმა უნდა, სკეპტიკოსები ჩარმობენ. იმის მაგივრად რომ გაუხარდეთ და შესაბამისი ნაბიჯები გადადგან, ძირითადად მათ უკმაყოფილებას და რიგ შემთხვევაში გაღიზიანებასაც ვიწვევთ. პარა, არ ჯერათ, არა და ყველასთან გავდივართ კონტაქტზე. ნიშნებს ვერ გებულობენ, ვერ იგებენ. იგებენ თუ გებულობენ? იგებენ. აჰო. ვერ იგებენ ნიშნებს და როგორ მოიგებენ?